მოგესალმებით, შუა მოგესალმებით. დაუბრუნდით. Так, пойти ძალიან. საინტერესო სტუმრებთან ერთად, ეს არის წერალი ტორეს ამოსი და ჰოლიძემის დამფუძნებელი ლევან ბახია. Მე ვიცი რომ ძალიან საინტერესო სიახლე ხარ დღეს ჩვენთან მოსული საახალწლო ზღაპარი, ეს არის ის წიგნი რომელიც ტორესამ დაწერა, მაგრამ ჯერ არ გამოსულა 10 დეკემბერს იქნება და ეს არის შემთთვის პირველი ზღაპარი, თუმცა რატომაც არის ეს წიგნი საინტერესო არის ის რომ ამასთან დაკავშირებულია თამაშთან, რომელიც ო ეს ძალიან ისეთია, კიდევ უფრო მეკეთე რაც არ გამიგია რაღაცა ისე ხო არც მე არ გამიგია, ყოველ შემთხვევაში ჩვენთან არასდროს არ ყოფილა და ძალიან კიდევ უფრო მიღრმავებს ინტერესი, იმიტომ რომ მე ზოგადად ძალიან მიყვარს თქვენი მუზეუმის სივრცეც და ზოგადად მიყვარს სათამაშოების მაღაზიაც მიყვარს, აი რაღაცა ლამაზი ბავშვების კოსტიუმები რო არის, მიყვარს ესეთი ადგილები და ვერთობი ძალიან კარგად და ერთი სული მაქვს ახლა როდის მოხდები ამ ადგილას და ეხლა თან ვიცი რომ პირველი ზღაპარია და არც თუ ისე ადვილია ზღაპართან ურთიერთობა ჩემი გამოცდილებიდან, აი როგორც მსახიობი თამაში ზღაპარში ძალიან რთული, აი ერთი შეხედვით ხო ვფიქრობ რომ ეს თვითონ ადვილი უნდა იყოს მსახიობისთვის, მაგრამ არ არის ეს, არ არის ადვილი. კი, ადვილი არ არის, მაგრამ იდეაში გააჩნია როგორ მიუდგები. ამ შემთხვევაში ძალიან სწრაფად მოგვიწია მუშაობა ამ ყველაფერზე და ეხაც მუშაობთ რეალურად გამომცემლობა ინტელექტთან ერთად, რომელიც გამოყვა იმაზე, რომ ეს მოკლე დროში გაგვეკეთებინა ყველაფერი. ხო, საქმე იმაში არის, რომ ესე იგი ჩვენ დაგვიკავშირდა მაგის სამინისტრო და გვითხრეს, რომ ახალი წელი არის საფრთხეში, იმიტომ რომ თოვლის პაპის საჩუქრების ქარხანაში პატარა შეცდომა მოხდა, რომლის გამოსწორებაც არის აუცილებელი, მაგრამ ამისთვის აუცილებელი არის, რომ ერთ-ერთი გზა არის ჰოლოზეუმი, ჰოლოზეუმის ექსპრესი, რომელთაც შეიძლება, რომ საჩუქრების ქარხანაში მოხვდე და თოვლის პაპას დაეხმარო იმისთვის, რომ ეს საჩუქრები მერე თოვლის პაპამდე მივიდეს. ხო და ძალიან მოკლე დროში მოგვიწია ამის ამბის გაადამიანურება ყველასთვის, ამ ამბავში მნიშვნელობა არ აქვს, დიდი ხარ თუ პატარა, ორივე თანაბრად შეიძლება, რომ მიიღო მონაწილეობა და მოკლედ ახლა ვემზადებით იმისთვის, რომ 19 წელიწადზე ხო ეხლა უცბად გამიჩნდა აზრი, რა კარგი იქნება კინოსცენარიც რომ დაიწეროს ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ძალიან კარგი თვის არის სცენარი კინოსთვისაც ეს, არა? არავინ არ გუშლის ეს. მე ვეძებ საიდან გაჩნდა ეს იდეა, მაგრამ თამაშთან ინტეგრირების იდეა საიდან გაჩნდა, ეგ არის საინტერესო. ხო ეს ალბათ უფრო ლევანის ვიხრები. ლევანის დამსახურება იყო უფრო მეტად ეგ. ალბათ ესეთი რა, მოკლედ ჰოლოზეუმს თავისთვის ამოცანები აქვს, ხო? მუზეუმია, რომელიც ცდილობს, რომ ადამიანებს რაღაც შემატოს და უბრალო რამ არა. და ახალი წელი მოდის და სამზადისი იყო და შეიძლება და უბრალო რამე გაკეთებულიყო ახალ წელს და შეიძლება და ტორესასთან ერთად კარგი რამე გაკეთებულიყო და ესე იყო რომ ტორესას ვკითხე რომ რამე ხომ არ გავაკეთოთ რა ერთობლიოდ, იმიტომ რომ რამე ამბავი მოუყვეთ შიგნით. ეხა იმ წამს, როდესაც ეს პირველი შეხება მოხდა, ეგრე პირველი შეხება ერთი წლის წინადაც ქონდა და შარშან ვერ გავაკეთეთ. ანუ სიტუაცია იყო ძინა და ხო, ანუ პანდემია. წელს უკვე გადავწყვიტეთ და პრინციპში მე იქამდე მივიდა რომ ისეთი კარგი რაღაც მოიგონა ტორესამ, რომ არ ღირდა რომ მარტო ჰოლოზეუმის სანახაობა ყოფილიყო. ანუ ხანდახან ხო არის რომ შეიძლება რაღაცა უბრალოდან დაიწყოს, მაგრამ ეს აღარ გამოვიდა უბრალო ამბავი რა. წიგნი იქცა ერთგვარ ბილეთად მუზეუმში შესასვლელად. შეიძლება ესე უწოდო. შეიძლება პირიქითაც გამოვიდა ამ შემთხვევაში. პროექტი დაიწყო როგორც მოდი ჰოლოზეუმში გავაკეთო და შენიყავი მთხრობელი, რომელიც ჰოლოზეუმში მოსახდენ სცენარს დაწერს. მაგრამ ისეთი მაგარი სცენარი დაწერა, რომ მეორე თვითონვე თქვა და ყველა ახტა რატომაც არა, მოდი ეს საბავშვო ზღაპრადაც გამოვა და შეიძლება არა მარტო ქართულ აუდიტორიისთვის საინტერესო ზღაპრადაც. მოკლედ ძალიან კაი რაღაც დაწერა და მაგის ანახავა და ისე ტექნოლოგიურად როგორ არის, ჰოლოზეუმი ხო მუზეუმია, მაგრამ შიგნით იქნება ასე ექსპრესი რო ბავშვები ჩაჯდებიან რაღაცა გაივლიან, ანუ ატრაქციონივით იქნება ჰოლოზეუმი, არ იქნება უბრალოდ კედლებზე გაშვებული პროექციები, იქნება ინტერაქტივი, სადაც ბავშვებს რაღაცები აქვს გასაკეთებელი, ანუ
Zgaparși, mihoebian, mogzaurobena, ragaz, amoțanebi unda gadaçran, șignit da fizicuri ragaz sakatao oficiari. Pa noi ce specialuri construcțiebi gaketa, imișoș ragaz integrirea mo ofte sam scenă. Specialuri construcțiebi muzeumi șignit, romelic garda imișa, rasat chen muzeumshi sheileba nakhulobde, am shemtkhovashi tovli ikneba khelonuri gaketeblo, mogdet sanakhaoba ikneba da fizikuri shegznebebits ikneba damzafrebuli, anu ar ikneba robro chamoiari. Ai nakhloebit ai rom miuxtet tipis tamaši შეიძლება იყოს, აი თქვათ, შევიდა ბავშვი, ჩაჯდა ატრაქციაში. Თქვათ, როგორ შევიდა? მოდი თქვათ, უფროსი. უფროსი და ბავშვი. პირველ რიგში მე ძალიან მიხარია ეს ყველაფერი და უფროსი ხო მე მაგალითად ძალიან მაინტერესებს, რომ მე მიყვარს ზოგადად ესეთი რაღაცები. აი საინტერესო არის რა ტიპის თამაშთან გვაქვს საქმე. ანუ თქვათ, მე ციგნი არ მაქვს წაკითხული. ხო შეიძლება ასეთი ადამიანის მოხდეს, ვისაც ციგნი არ აქვს წაკითხული და მას მერე მოუნდეს თქვათ, აი ეს ყველაფერი გადაბულია რაღაც ნაწილი, ციგში რაღაც ნაწილი ხდება. Ragața națiunii ხდება და ეს ერთმანეთს ავსებს და ეს არ არის აუცილებელი რომ ციგნი წაკითხული ქონდეს და არც ის არ არის აუცილებელი რომ ციგნი რომ წაიკითხო არ არის აუცილებელი რომ ჰოლოზეუმში იყო მაგრამ ეს ყველა ვარიანტი ერთ რამეში ვთანხმდებით რომ ციგნის წაკითხვის სურვილი მაინც უჩდება ადამიანს ეს ამ მნიშვნელოვანია ბავშვი ყოველ შემთხვევაში ციგნი არის მნიშვნელოვანი მე ვიტყოდი ასე რომ თუ ციგნი წაკითხული გაქვს მოდი ორ მაგათ შეიძლება მიიღო მე ციგნით ის ამოვნება თუმცა თუ ციგნი არ გაქვს წაკითხული მაინც მიიღებ ამ სიამოვნებას, იმიტომ რომ ყველაფერასაც ვაკეთებთ ფიზიკურ შეგრძნებებთანაც არის დაკავშირებული თავსატეხებთან, რაღაც სამოხსნასთან და მთლად შოუს ქვია მჯერა არ მჯერა. და ხა არ გავხსნა ამ კარტს რატო ქვია მჯერა არ მჯერა, იმიტომ რომ თავარი მოტორიკა ამბის არის მაგაზე აწყობილი ზუსტად და ნუ ალბათ ხვდებით რომ სიმბოლურიც არის, ხო? იმიტომ რომ ეს თოვლის პაპის მჯერა არ მჯერა არის მნიშვნელოვანი ნაწილი ამ ყველაფრის რა. და ზოგადადაც ხო ილუზია და გამოგონება ეგეთი რა მე გააჩნია რამდენად იჯერებ ხანდახან როცა გამოგონილ ამბებს იჯერებ მე რეალობაში ეს რაღაც ცვლილებებს იწვევს ხო ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ის რომ ეს შეგრძნებები იყოს ობიექტური ანუ შეგრძნება ობიექტურია რა ხა ქარმა რო დაგიბერა ქარმა დაგიბერა არის ხო სიტყვაზე რა შეგეშინდა შეგეშინდა რაღაცა უნდა ფიზიკურად რაღაც რო უნდა გააკეთო რაღაც უნდა გააკეთო ამიტომ ესეთია შიგნით მიიღებ ამ სიამოვნებას ნებისმიერ შემთხვევაში რა. რაღაცას დავამატებ, ეხლა მივხვდი კიდე ყველაზე მეტად რამ რაც იყო რა, რა ძალიან დაგვაინსპირირა რომ მოდი ბოლომდე მივაწვეთ და ბოლომდე ციგნიშიც გადავიდეს და ყველაფერი ეგრე შიგნით ამ ამბავში როცა ბავშვი მონაწილეობს, ეს არ არის უბრალოდ როდესაც ჩვენ კითხულობ და პასიურად იღებ მორალს. ანუ ზღაპრების და ნუ ნებისმიერი შემოქმედების რაღაცა შინარში უნდა იყოს, რაღაცა რისთვისაც ღირდა მოსვლა, მარტო კი არ გავერთე და. აქ საინტერესო არის, რომ ბავშვებმა ეს მორალური გადაწყვეტილება, აი თამაშზე რომ მეკითხებით, შინით არის რაღაც ჩელენჯები, რაღაც ადგილები, სადაც ისინი არიან მთავარი გმირები, რომ უნდა გადაწყვეტილება მიიღონ და ეს გადაწყვეტილება შეიძლება შეეშალოთ, ჩვენ მე თუ შეეშლებათ გვაქვს გამოსწორების გზა, თუ არ შეეშლებათ და იმ გამოსწორების გზაში ისწავლიან რა არის კარგი, რა არის ცუდი, შესაძლოა იყოს ან შეცდომა არ არის ფატალური, ეგეც ფატალური არ არის, მაგრამ შეცდომის დამშვები ვიღაც გმირი კი არ არის, რომელსაც კითხულობ რომ აი მან ესე შეცდომა დაუშვა და მე მიხვდა და გამოასწორა. არა, ამ შეცდომის გავლა ან არ ამ შეცდომის არ დაშვება, თვითონ ყველა იმ ბავშვს თვითონ მოუწევს, თვითონ მოუწევს მიხვდეს, აი ეხლა როგორ არის სწორი, ასეთ მომენტში როგორ უნდა მოიქცე. აი ეს მომენტი ფილმებში და ზღაპრებში და ყველგან არის ხო სხვაზე შენ უბრალოდ რო კითხულობ შედიხარ ტორესა ისეთი ფორმატი საინტერესო მოიგონა სადაც ესე გამოვიდა რომ ეს არ ახარ შენ ცალკე შენ თვითონ ხარ ხო და იმას გავს Black Mirror-ში რო ირჩევ რა Black Mirror-ს ერთ-ერთი სერიალია რომელსაც ჰქონდა ეს არჩევნის საშუალება რომელსაც მაყურებელს ჰქონდა არჩევანი რომ თავის სცენარი განევითარებინა მისი გადაწყვეტლებიდან გამომდინარე და ანუ ბავშვებს აქვთ მაგის შესაძლებლობა ოღონდ უკვე რეალურ ცხოვრებაში რეალურ ცხოვრებაში თვითონ არიან წარმოგდინე ამაში საინტერესო შეიძლება აღმოჩნდეს აი ამ პროცესის დროს ეს ბავშვებს ხო საოცარი წარმოსახვა აქვთ რომ ახალი ზღაპრის დაწერის იდეაც მოვიდეს იმიტომ რომ მე ვფიქრობ რომ ეს სუ დაკويرების როგორ უნდა მოხდეს რომ გამუდმებით ვაკონტროლოთ იქ ვინ რას იზამს მე დარწმუნებულია ძალიან დიდი ნაკადი იქნება ამას ჩართულია უამრავი ტექნოლოგია ხელოვნური ინტელექტი სკანირების ტექნოლოგია ანუ თქვენ რო წარმოიდგინეთ ბავშვები რომ მოძრაობენ ჩვენ ხედავთ ხელს აიწევს სენსორულია მაგრამ მთელი მუზეუმი სენსორულია
Arts Gamovic, în vechi dresa, țari, magalitate, volodren, nebis era vindinareus, este show, romans, asta e sensorul, e sensorul, nici nu știm, mă strâng, și în șignit, rom, har, ce în credaut, ras, ar un credaut, ar, este patul tău, camere, bizar, gego, nu te grec, ai la șeul, e da, inahos, ce în gulis, ce în credaut, rogurt, touch, telefonis, ecran, ze, șen s-a dat, ce în telsiul, ce și un credaut, telsiul, ce și haier și Agda de Hels, Agda de tu, Agamis, ce zneva, Gokran, Visean, Gokran. Este informația, Pixir de Baro, Ra, a intercept Baușweb, Saitarian, Mimar Tulebida, Momoval și Rașe Izlebak, ideu pro sa intercept. Ar trebui da, vine haut, Hoela Baușweb, Smir, Mirebul, Gadat, Hoela, Lebas, Hoela, Zajoare din Ze. Esari Hans, Mirebul, Gadat, Hoela, Lebas, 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 Hoela, Da, სწავლობს საკუთარ შეცდომებზე და ამ შეცდომის შიში არ უნდა გაგიჩნდეს, არ უნდა გაგიჩნდეს შიში, რომ შენ თუ შეგეშალა აი ყველაფერი დამთავრდა და ზუსტად ისე ავაგეთ ეს ყველაფერი, რომ ბავშვს აქ შეცდომის დაშვების შესაძლებლობა დაнахვის აი ამ შეცდომას რა შეიძლება რომ მოყვეს შედეგად, მაგრამ ამავდროულად გამოსწორების, რომ ეს შეცდომა არ ნიშნავს წაქცევა, არ ნიშნავს იმას, რომ წაიქეცი და მოიჭა და ეს მგონია ძალიან ძლიერი და მნიშვნელოვანი გზავნილი ვთქვათ ბავშვ ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია, იმის ხუბადის გადაწყვეტინე. Არა, ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი აქვს უბრალოდ, აი ხაი რამდენიმე დღეს წინ ლაპარაკობდით მეგობრები, რომ აი დღეს რა ვითარებას გქონ ქვეყანაში, ხო რეალურად ერთ-ერთი მთავარი მიზეზი რატომაც ვართ ამ ვითარებაში, რომ შეცდომებზე ვერ ვისწავლეთ როგორც ქვეყანა ამ და ბავშვობიდან როდესაც ვაძლევთ ბავშვებს იმის საშუალებას, რომ მათ გამოასწორონ თავის შეცდომები და თავის შეცდომებზე ისწავლონ, ეგ არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი გაკვეთილი, რაც შეიძლება ახალგაზრდა ასაკში და პატარა ასაკში ბავშვს ასწავლოს და ძალიან მაგარი არის, რომ ეგეთი რაღაცა გააკეთებთ ჩემი აზრით. კი და ყველანაირად ვეცადეთ, რომ თან ეს ყველაფერი ყოფილიყო ქართული და აქ უნდა ვახსენო ჩვენი გუნდიც ანრი ომიერ და ნათი იდენი, ანრი ტექნიკურ ნაწილს უზრუნველყოფს და ნათი ხატავს ამ ყველაფერს და მოკლედ წიგნიც მისი ილუსტრაციებით იქნება გაფორმებული. Და არა ქართველი ბავშვებისთვის რა ხდება ვთქვათ ამ შემთხვევაში, აი ამ კონკრეტულ ზღაპართან მიმართ? არა ქართველი ბავშვებისთვის მოკლედ ერთ-ერთი მთავარი, რასაც ბავშვები გაიგებენ, არის თოვლის პაპების სტრუქტურა. ცოტა სინოფსისი რო გეტყვით, ისე რომ არ დავსპოილერებ. ყველაფერი იწყება იმით, რომ ზოგადად ესე იგი ყველა ქვეყანას ყავს თავისი თოვლის პაპა, ჩვენსაც ჰქვია თოვლის პაპა, ამერიკელს ჰქვია სანტა კლაუსი, ინგლისელს ჰქვია Father Christmas, თქვა სინტერკლასი ჰქვია ჰოლანდიელს და ამ ყველა ამ თოვლის პაპას ყოველ წელს აქვთ კონგრესი, სადაც იკრიბებიან და საერთო გადაწყვეტილებებს იღებენ. ამბავი იწყება იმით, რომ ამ კონგრესზე თოვლის პაპები გადაწყვეტენ, რომ ტექნოლოგიები შეიტანონ თავიანთ არსებობაში, რომ გაიმარტივონ რაღაცების გაკეთება, იმიტომ რომ ყოველ წელს სხვადასხვა ავისულები, საქართველოს შემთხვევაში ჭინკები, ალები და ქაჯები სულ ცდილობენ, რომ ეს თოვლის პაპას რაღაცებში ხელი შეუშალონ. მოკლედ დიდი მსჯელობის შემდეგ გადაწყვეტენ, რომ სპეციალურად თოვლის პაპებისთვის შექმნილი ხელოვნული ინტელექტი და მაგიფონი დაიმატონ ცხოვრებაში. აქედან იწყება ყველაფერი. Magnele s-a halit lizgonizeba, da, ratomac ararom, șemdec celos,
Amis მეორე ჯერ არ ჯერეს მეორე ნაწილიც იყოს ესა როგორც ხდება ხოლმე თუ გაკო ჩვენ ახლა მაგაზე არ ვფიქრობ ჩვენ მოგწონს ეს ერთი კონკრეტული ამბავი რომელიც ახალ წელს ძალიან შეესაბამება ინტერაქტიულია ბავშვები გაერთობიან იმიტომ რომ უბრალოდ არ იქნება მუზეუმში რაღაც ატრაქციონები იქნება შიგნით და ამ გართობასთან ერთად მიიღებენ საინტერესო რაღაც შინაარსობრივ გამოცდილებას პატარებიც და უფროსებიც მნიშვნელოვანია Da, ar იქნება უბრალო ახალი წელი და რა თქმა უნდა ისეთი რაღაც კომპონენტები ხო იცით რომ გაუჟღინთან ჩვენ ხო იმ თაობიდან გვახსოვს როგორ გვიხაროდა ხოლმე ის პატარა ყუთები რომ ის ბევრნაირი კამფეტები და რაღაცები არაფერი არ იყო ხოლმე ყველაზე დიდი ბედნიერება იყო ოქროსფერი მედალიონი თუ დაგტოვებდი ეს იქნებოდა დამდნარი და ხო და იცი რა უფროსებისთვისაც რომ ამბობთ რა ერთი ნაღდად ვიცი რა მუზეუმურად მაგ ძველ ვერსიას წარმოგდგეთ რომ აი ბავშვებთან ესეც ძველებური რაღაც საჩვენა შენს გაიხსენო რომ გავამდიდრებთ იმას რომ ბავშვები აქ მოვიდნენ და მხიარული ბედნიერები წავიდნენ ამ ახალ წელს და ეგეთი რამე არ უნახავთ თან უნახავთ სპორტის სასახლეში ის დადგმა უნახავთ სხვა ქვეყნებში არსებობს ესეთი რაღაც არა ჰოლოზეუმის მაგვარი სივრცე ესეთი რაღაცი ამბავი ხო და ესეთი სივრცეები არ არსებობს და შესაბამისად არ მგონია რომ ესეთი ექსპერიმენტი გაკეთებული ან განა პროექციების სივრცეები არ არსებობს მაგრამ ეს ადაპტირებული და კარგია ეს ადაპტაცია მომწონს იმიტომ რომ ბევრი შრე აქვს და ბევრი მიმართულება აქვს რაც ძალიან კარგ ბევრს ერთი რაღაცას მაინტერესებს ქვედა ზღვარი რა არის ბავშვების აი რამდენი წლიდან შეიძლება რომ მოიყვანოს ბავშვი მე რომ მაინტერესებს ცალსახად მოდივა მაგრამ მინდა რომ ჩემი ნაცვლი წამოვიყვან რომელიც 4 წლის არის და ანუ აი მგონია რომ 4 წლიდან აღქმადი არის თუ ხო აი იმიტომ რომ ეგ ზღაპერნა წაუკითხო და მე რე უნდა ეკითხა სხვადასხვა ხშირად ჰოლოზეუმის თელ დიაპაზონ შეგილა სადაგო და იცით როგორ არის ის ტექნიკურად ყველა ასაკის ადამიანი რაღაცა თავისებური იმიტომ რომ იქ ხო ფერადი შუქები ანათებს რა თუ არ გესმის შინაარს იმდენად პატარა ხარ ისეთი აღქოვანებულები არიან ხოლმე რომ და თან რაღაც ასაკამდე ხარ ზუსტად არ უსწრებს ისედაც უფასოა რა ანუ როცა მოდიხარ იმ ასაკამდე უფასო და ვისთვისაც ანუ ყველას ესმის ვიღაცა შუქი ესმის და რა ხმები და რაღაცა და ვიღაცა და ალბათ სუსუ ბოლომდე ძალიან დაკურებული და უფროსი თუ მიხვდება რაც ბოლოდა ხო სიღრმე აქვს რა და პატარასაც განმოეწონება და პრინციპში ის დასრულ კი აი მაგასაც ფიზიკური შეგრძნებები ხო ობიექტურია რა ანუ არ ჭირდება რაღაცა რომ დაგიბერავს ამის აღქმას არ ჭირდება რაღაცა იცოდე მაინც და ხო ანუ ეგ არის რომ ბავშვსაც შეუძლია იქ გაერთოს ძალიან შეგრძნების დონეზე შეიძლება შინაარსი ვერ გაიგოს მაგრამ თქვა მისი გამოსახულება აქ რო გამოიარა და იქ კედელშიც რო გაიარა ეს ხო ანუ ძალიან ისეთი შეგრძნებაა რა ანუ ბავშვს კი არა მეც კი პირველად რო ეგ ვინახე რა გავიარე და იქაც გავიარე ე რა ხდება ანუ სულ არ მიფიქრე იმ წუთას შინაარსზე ხო ანუ ესეთი თვითონ მუზეუმი ინტერაქციულია იმდენად და იმდენად არის დატვირთული ეგეთი რაღაცებით რომ ნებისმიერ შემთხვევაში ის ბავშვი თავის სიამოვნებას იქიდან მიიღებს რა დიდი მადლობა ხო დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ წარმატებები გისურვოთ მე ცოტა ჩამრჩა ყურში ეს უცხოელი ბავშვებისთვის მაგრამ ამას ხვდები რომ ფინანსები ჭირდება უცბად ამის გადათარგმნა მერე კიდე იქ მაგრამ ადაპტირება შესაძლებელია ძალიან მარტივად. მე მგონი ძალიან კაი იქნება რომ ესეც იყოს, იმიტომ რომ აღფრთოვანებული ვარ თქვენი იდეით და წარმატებებს გისურვოთ. მადლობა რომ მოგვიწვიეთ და მოგვიწვით შესაძლებლობა რომ ძალიან განსხვავებული საახალწლო სიტუაციის გაზიარება შეგვეძლო. და მე მგონი ძალიან საინტერესო დღეების გატარება მოუწევს ჩვენს მაყურებელს ამ თქვენს სივრცეში. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. დაგემშვიდობებით და ჩვენს მაყურებელს რამოდენიმე წუთით დავტოვებთ.